სხვადანაშაულოდ ქმართან ერთად იყო იმ საღამოთი და სხვა არავინ არ იყო. ფაქტია, რომ ეთქობა ძალადობა, ან შემოარტყა, ან დაარტყა, ნასვამი იყო. რა ვიცი, ეწევა რაღაცებს ის ბიჭიც და რა ვიცი, რა ჭკუაზე იყო იმ საღამოთი, ვინ დაინახა. დასვარაუდობ ხა სახეზე რო უყურე, ბავშვი მოკლული, ან თავი მოიკლა გამომავალ მდგომარეობიდან, ამ ნერვიულობის გამო ყველა ვერ ერევა თავს და დაზიანებები რო აქვს, თქვენს ხედავთ. რა დაზიანებები და ეს თვალი არა ჰქონდა, თვითონ ხარ დაირტყავდა. ეს მოჭერილი ვით აქვს და ლურჯებულია სახეზე და ნამდვილად არ მინახია. თვითონ მეუღლე რა სხვება? არ ვიცი, მე მეუღლესთან არ მილაპარაკი, აქ ვერ შემოდის. პოპი აზის თვალი ეხლა კიდე გადაუვიდა, სუჩალურჯებული, აქ ნათითურები დაშხებლილია სულა. ბძალადობის ნიშნები. არ ვიცი, ბძალადობა თუ რა, გაიგოს ექსპერტმა. ყობა შემა. ეთყობა ფული უნდოდა, ან ბეჭდებზე ეძალებოდა, ან დაელომბარდებინა. დაცულია? არაფერი აღარა აქ და არ ვიცი, მო ექსპერტს უნდა მოვკითხოთ იქა და რომ მიიყვანა, ხონდა თუ არა ბეჭდები.